თურქენი რაღაც პიცასიც უშვებიან ხოლმე, თურქებმაც უქნეს, მაგრამ მე არ მიყვარს. თუ გიყვართ ორიგანო, აი შეხედეთ ეხლა რანაირი გამოვიდა, აი. მაგასი წველია თქვა არ თქვა. ძალიან აი ესეთი რაღაცა გამოვიდა. ეხლა ესა უნდა გაუჯდეს და ხორცი უნდა დაარბილოს ამან. შიგნით უნდა შევიდეს და წვენი უნდა გაუკეთოს. ხო და ეს კარგად აიზილა ეხლა. მოიტა კიდე მარილი დამიყარაც, გული მეუბნება რომ თითით გადმომიყარე. მოდი კიდე. კაი. ეს. ნუ ეს უკვე მერე გემოვნების იღებ. მთავარი ტექნიკაა რა. ესე აუზილოთ. ეხლა მე ამას დავტოვებ. ანუ ეხლა ნახე, ბატონო ვანო ახლო მოიტანე ზემოდან. აი ესეთი რაღაცა გამოვიდა. ამას ტოვებთ და ნახევარი საათი მინიმუმ რა, თუ 1 საათი დატოვებთ უკეთესია. ეს ეხლა ესე იყოს, ბატონო დავით გამხადე, ხო, ეს შეგიძლიათ ცელოფანი რამე გადააფაროთ, ორივე ხელით ქენი. ცელოფანი გადააფაროთ ზემოდან, მომეცი, ამას ღუმელში შეუძახებ. და თუ გინდა დაუძახე. ტვერი რო არ ჩავიდეს, დატოვეთ ეს. ეხლა ამას ნახევარი საათი დავტოვებ. ესეც ტკიცებენ. რა? ჩავიდე. მომწი. და მერე შევაგდებ იმაში, რა ქვია.